dato, Maru sada. Maru nagvarevshia igi. Ikit ari, kho saqs daatvalereben, gadaireben, kven tskhorebas nakhaven, kargi? Modi. Araperi problem ara, ya problem. Arari araperi problem, gadaireben da tsavat mere tsotsa. Ya, itoro soplebi a interesebs, kai, kochi ar gagekses, givi. Ho. Alo. Ba, tarashia sakme. Araperi maru. Kargat, aikavtela moida tavistumrebi taka. Ай, вики сияет. Сейчас его зовут Хирва. Наверх есть какое-нибудь село? Наверх? Да. Есть? Есть. Дорога нету там. Нету дороги, да? No road. А ты откуда? Оттуда я. Оттуда? Да. Осетин? Осетин. Год. У меня мать осетинка. А? Мать осетинка у меня. Как фамилия? Триашвили. А? Триашвили. Триашвили. А Триашвили, а сын фамилии такой нет. Какой нет? Дрияев, но Триашвили. А, Дрияев. Дрията, о, Дрията. Дрията есть фамилия. Ամուսուլ արուկ, ամուսուլի կոտ էք իտխնատ ու աբերթի, դայի մարջոտ ու ար։
რაღაცო იყო მაგარი და მე ქუჩებინა ერთ ადგილზე ხო გაიტანდნენ არა ხუეზიდება ეგ ბიჭები წვალობს რომ გაიტანო და ხო უნდა გაიტანო და ეს რაღა უბედურება რომ დაანებებინა თავი ესე ო ესე როგორ შეიძლება სახლი დაიძრა ნახეთ რა კედრები დაიღოს მალე ლომისობა ბიჭო აუარებელი ხალხი აქვს მილიონი ხალხი აქვს იქ აიცა იქ იკულება ცხრები როგორ იკულება როგორ წავდება რამე როგორ ილოცებიან აა აი არახს არღებსაც შეთავაზებენ ღინუებს ოღონდ გეგმა სუფთა ღინუ ცხოველები და გინდათ რომ დამოწარელებინა მაღაზია აა მოწამდით ბატონო მაგრამ არ წარახი და ხელთ არ წაიყვანდი და ხელთ არა ხელით არა ბეტყვებს აკრის ო ამათანაც იქნება ესეთი რა ნალი მადლობა ღვინოი ძალიან კარგი გაუმარჯოთ იქ გაუმარჯოთ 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 როგორ არის კარგად ზანდებოდეთ კარგად იყავით კარგად იყავი ჯამრთელად იყავი მეუღლესთან ერთად გადღეგრძელეთ კარგად იყავით შვილები იქ შვილები კარგად ყავდეთ. ღმერთმა გაგიმართლოს თქვენ სამსახურში, სადაც მუშაობთ. კაი კაცი იყო. დლია ბედნიხ, он очень хорош был.
Простых людей он очень любил. Mm-hmm. Он любил простые люди. Mm-hmm. Очень любил. Mm-hmm. Он хороший человек был. Mm-hmm. Гаумарджос. Сталинс Гаумарджос. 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 Ткэнц гагимарджот. Ткэнц гагимарджот. Сталин тан эртат гагимарджот. Hello, Gamarjobat. Momis minetir paso. Erti kati gris samotsi tetri. Ekskursiam tsgoli ori lari. Da video ti gadaqeba 20 lari. დაბადების მეასე წლის თავთან დაკავშირებით. ბესარიონ ივანიძე ჯუბაშვილი, იოსებ ბესარიონიძე სტალინის მამა. დაიბადა 1850 წელს თბილისის მახლობლად დიდ ლილოში. 1874 წელს ბესარიონ ჯუბაშვილი ჩამოდის გორში, იწყებს მის დედას 9 წელს სტალინი, 1888 წელს შეყავს გორში. მას უკვე წერაკეთვა სწოდნია. სასწავლებელი შეარშებობდა მომღერალ ვაჟთა გუნდი, სადაც სტალინი მღეროდა. სტალინის უფროსი ვაჟიშვილი გახდა იაკობ ჯუღაშვილი. ომის დაწყების პირველივე დღეს ის ფრონტზე გაემგზავრა. ვიტერშტაინის გერმანელებმა სტალინის ფერმარშალ პავლოსზე მისი გაცვლა სტალინმა ეს არ გააკეთა. მან თქვა, რომ ომი ომია, ყველა ჯარისკაცი ჩემი შვილია და მე უბრალოდ ჯარისკაც ფერმარშალზე არ გავცვლიო. 1943 წლის 14 აპრილს იაკობი გერმანელებმა დახვრიტეს. მან ესეთი სიტყვები დაგვიტოვა: თუ ვეღარ ვნახავ ჩემ სამშობლოს, მთხოვთ გადასცეთ მამაჩემს, რომ მე მისთვის არასდროს არ მიყავარ. ჩვენ გვაქვს იაკობის ეს გამარჯვების პარადი გახლავთ ომის დამთავრების რომელიც შედგა 1945 წლის 24 პარადს სტალინი მისალმებია ეს რაკასოს კი გასაბდან მიგვიდა შუკომანი ეს პარადი აი ჩვენ ჯარისკაცები გერმანელების დროშებს წერდნენ იქ მოედანზე дорогие товарищи друзья Трудно выразить словами чувство великой скорби, которое переживают в эти дни наша партия и народы нашей страны. Все прогрессивное человечество. Не стало Сталина, великого соратника и гениального продолжателя дела Ленина. Товарищи! Неутолима боль в наших сердцах, неимоверно тяжела утрата, но и под этой тяжестью не согнется стальная воля коммунистической партии, не поколеблется ее единство и твердая решимость в борьбе за коммунизм.
ესე უნდა შემოხვიდე. აჰა. ესე უნდა შემოხვიდე და ეს გამოყოლა ესე შემოხვიდე. გოუთუთ ეს. ნო, ცეთ. თანა დედაშვილთა. Ei, pata, pata, ge copa. Da, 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 copa. Da, mi lo. Ha, ha. Ei, $50. Мистер, $10 за разрешение. Вот. Не, не, оцияни магите да со. Не надо. Не надо, $10. $10. Мистер, махандра, копа там. $10, мистер. Махандра. Адриоли. И гайрас. Пичо, есть. Сека. Аман чуда дадине пичо пичо. Ей, а сейчас ты дал вот. Рагида, ха, Рагида Кенио. Ну, да. Улетаю я, ты там гептер, я сам лаш погибдо. Эрти кони чеми иго ва кашвило. Чавдей, швилс гепизები თუ არ ჩამედოს კაცო ახლა. Мири ახლა მე 40 გავიჭარეს. Швило. Пули ძალიან მიყვარს ჩვენა, არ მიყვარს ეგეთი რაღაცები მე. Пули кайა. Кайა, ама кайა. Суამის. Ова უყური, ама იქნება მოყარ. Квартаში ხელ მიგებდა? Ეგეთ რეალევინა ხო იგებდი? Რა ვიცი კაცო. შედებილოში. Ა 20-ია. აა განებ თავი კაცო 20-იანია. Ам 20-იან და გაფრავა კიდე. დაтри. Რა უნდა კაცო რა? დაтри, დაтри. Ა აღარ გამო გამოელია ლენტებია. Ამოჭე პარიში, ბატიკოსი, რა ლონდონში. Ეს უნდა კაცო. აი დედა ხელები მიგდო, რა მიგდო. ერთი ვეძრა ხურდა მქონდა და წაიერეთ რა. აბა. აა ბიჭო ერთი ხელი აღარ მომიგო შვილო, ცოტა არა ვარ. ჰა. დაтриალი. ცოტა პარაპარა. ო. მე. 20 გავიგეთ მომიგეთ 2 ლარი და. რა ვიცი? ამის 300. ცეკა. ცეკა, ვიდა. 1500 დავაჯინე შვილო. აუ. ე! ახლა დედის გირებას ხო ცეკა იყო? აგერა უპროსიკაცია ბიჭო რა. ე. ე. როგორ მოგატყუებს?
Коллеги!
ძუნწო შენა. ბრძალი მოგიყვანე და კოზი არაჩუკი, კაცი ხარ შენ ეგეთო. დადი ძუნწი ხარ შენ ვიღაცა. გამეპარეთ მაშინ ბიჭო და ის კოზი არაჩუკა ძალი მოუყვანე. ცოლი მოიყვანე, ესეთი ყველა გიდებო, ყველას უყვარს კაიგო. ბოშო რა. ამ მათხოვარს მოუყვანე, ჩხუბი დამეწყო აჩუკე, რა მეთქი რა უთხარი. გეკონება არა. Покажи. А там я на чём бисе? Сейчас же. А попут дермоли. А как кто здесь вас тут место ночью? Вчера 4 машины было, сегодня меня нормально. Вчера надо пустые сотряпы. Ну ладно, давай, давайте. Давайте, счастливо. А я говорю, в общем, я узнаю насчет дома и что он там скажет. Во, насчет дома отходит, так как-нибудь постарайся, что на этот ферме. Насчет фермы я тоже узнаю. Ты еще приедешь?
ჩამოკიდებული არა გაქვს? გაყიდე ფუზე ფუზე გადახდა ვინო? ვიცი რა ვით ფიქ აი მოძო ოცი გადაგება როგორ არის? ისე გაიგაგე თუ კარგი მოდიო ჩიდენს ლევდება აკალე თონე და ვიცინა მეძია ვიცინა დადა რა კარი იყო ახლა არ ჩამოკიდებული არა რიგაცი რა ვიცი შვილო რა ხეა ხო ხოშე და ზოთა ხო ხო რა ვარ ოჯახში ესა კარგი გამარჯობა თქვენი Thank you.
пожалуйста, пожалуйста, что? Утром из тебя. А? Утром из тебя. Здравствуйте. Мне не надо с ней. Вот тут, а тут. Здесь новое, ахали, ахали. Дома нету, не живем, там внизу. Эсарар. Стройка, стройка, надо строить. Да вообще на треке. Новое все. Nelaki, ti torno che fa la vera di un giusto. Cari, sei in ascego, ragazzi.
sen uçken abi. Okey? Okey. Okey. Ceza ne gayet o? Asıl tanrına bir yerli yeri. Bino koç iş mi bil? Stakancı. Süper vino. Süper vino. Aha. Hiçi. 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 Sen getir, sen getir ben. Hay mi kuka? Hocam. Ateke, ateke, teyzem, kaptırın kamayı. Bu değil mi? Bu değil. Korus bana ya. Okey. Okey. Thank you. Malo mu? Bitte. Спасибо. Почему снимаешь нас? Ты не понимаешь русский? А ему хочется реальный. Скрытой камеры. Скрытой камеры снимать. Я вижу уже напряжение. Куда я все? Говори, что он хочет. Скрытой камеры имеет полное право снимать. Какая газета? Что его делать? Что делает? Снимает, наверное. Света, я убью тебя. Я при чем? Снимает человек, что? از خاص میخیمانه بخواهم شد از خاص
Идеалары нам не рагина. Sagan Katisa Shenisa, Oite Dupalum Tishovelo, Sim Telenida Gurnevanu Pat Moetemian, Ovalta Sartmuna Vidasi Parulit Mistamotol Vilta, Amisti Kemsa Saudurevasa Moheden, Tashait Valenturi Kemisa Hiro, O Korsid Gankurne, Madlita Shenita, Polat Mindao.
Yine sine. Niye kamur hacı? Здесь хорошо, воздух свежий. Я же говорю, она хорошо. Приятно. Наш угостить. Уреву. Ich habe mich nicht mehr so gut. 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 Ich hab
Ich bin nicht so gut. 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 Ich bin n